ეს არის 1430, რომელიც გამოიყენება დიზელზე, ზეთზე და ბენზინზე. სამუშაო წნევა არის დაახლოებით 10 ბარი და ტემპერატურა ჩვეულებრივად სტანდარტულად 80. ამეებს ვიყენებთ ხოლმე დიზელზე ძირითადად და ზეთზე. ტემპერატურას ვაქცევთ ყურადღებას. იწება 6 მმ-დან ადის 25 მმ-მდე. 14-32-51. იგივენაირი შლანგია, უბრალო და არის უფრო მაღალი წნევის, 20 ბარზე მუშაობს და ტემპერატურაც შედარებით მაღალი აქვს. ეს შლანგი და 14-30 და 14-32-51 არის ერთი და იგივე. უბრალო და არის უფრო მაღალ ხარისხიანი შედარებით, მაგრამ ერთი და იგივეა. 14-37 გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ ზეთზე და მხოლოდ და მხოლოდ დიზელზე. იგივე შლანგია, ჩათვალეთ გარედან აქვს დამცავი, რო მანქანის ქოვიდან რო დაყენდეს კენჭებისგან და მსგავსი დეტალებისგან რო დაიცოს. 14-20 გამოიყენება ჰაერზე, როგორიც არის კომპრესორის ჩაქუჩები, ანუ გზას რო ანგრევენ ესეთი დგდგ პნევმატურ სისტემებზე და ანუ ჩვეულებრივ შეკუმშულ ჰაერზე. იწება 6 მმ-დან და ადის 102 მმ-მდე. საქართველოში გვაქვს 50 მმ-მდე მაქსიმუმ. 14-10 გამოიყენება რადიატორზე წყლის გაგრილებისთვის და ანტიფრიზისთვის. იწება 6 მმ-დან და ადის 19 მმ-მდე ეს შლანგები. ამას ვიყენებთ მხოლოდ და მხოლოდ მაღალი ტემპერატურისთვის წყლისთვის. ხამუთდება. 14-36. ეს არის მაღალი ტემპერატურის შლანგი, რომელიც გამოიყენება მანქანებზე, კაროკებზე, ძრავის გასაგრილებლად, კაროკაში ზეთის გასაგრილებლად და ასე შემდეგ. აქ არის მაღალი ტემპერატურა, 140 გრადუსი. როდესაც მომხმარებელი მოდის და ჭირდება შლანგი, ყოველთვის კითხეთ ტემპერატურა. თუ ტემპერატურა არის 120 გრადუსზე მაღლა, შესთავაზეთ ეს 14-36. ეს რომელია? ეს არის საწოვი შლანგები, წვრილები, ანუ 2-დან 5 მმ-მდე დიზელზე და ბენზინზე მუშაობს.